თერშია ღისტომარის სივრცეში ეგავეთ ყაზესტან მოგესალმებით, მივესალმებით ჩემს სტუმარს, ლევან, მოგესალმებით, დიდი მადლობა студияхი მოწງານებისთვის დღეს 23 ნოემბერია გიორგო პადა პირველ რიგში მინდა რომ მივულოცო ჩვენს მენელებს სრულად საქართველოს შეტყ და მოგილოცოთ თქვენც დიდი მადლობა მოწვევისთვის გილოცავთ ასევე ა როგორც დავაანოზე მინდა რომ შევაჯამოთ მიმდინარე მოვლენები და ვისაუბროთ ყველა იმ პროცესზე რომელიც მინდინარეობს ჩვენს ქვეყანაში. ა პირველ რიგში 23 ნოემბერს მთა შევეხო და ვარდების რევოლუციის ეს მნიშვნელოვანი თარიღია, ხო? როგორც არ უნდა ვთქვა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში 20 წელი შესრულდა. მიუხედავად ამისა, ამ თარიღს აღნიშნავს ეროვნული მუზეუმი, ყოველთვის დაანონს ეს ასე, თუმცა თავხედობა უწოდა ამ თარიღის აღნიშნა, აღნიშნავს ხელისუფლებისა. როგორც თქვენი პოზიცია, როგორც უნდა აღნიშნოთ ეს თარიღი, რასნიშნავს ეს დღე ზოგადად საქართველოსთვის, იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდა 20 წელი შემდეგ კაზრი იყო ფა ჩვენ ფაქტებს უნდა გადავავლოთ თვალი და უპასუხოთ შეკითხვას აი რა შეაჩერა ერა ნაციონალური მოძრაობის მიერ ვარდების რევოლუციის მოწყობა ბევრი პროცესი გააჩერა ამ ყველაფერმა 2003 წლის 2 ნოემბერს ჩვენ ავირჩიეთ რავალ პარტიული არჩ პარლამენტი მაშინ ჩვენ პარლამენტში წარმოდგენილი იყო ხუთი სუბიექტი და ხუთივე სუბიექტი ფაქტობრივად იყო თანაბარ ძალიანი ანუ ჩვენ მივიღეთ მაშინ 2003 წლის 2 დეკემბერს ნამდვილად მრავალფეროვანი პარლამენტი ზომიერი პლურალიზმით მეტნაკლებად თანაბრად განაწილებული ძალა ეს იყო დადებითი მომლენა როგორც მეუფე აი ხალ შეიძლება ბევრს აღარა ხსოვს განსაკუთრებით ჩემი თაობის ხალხი მაშინ ჩვენ სკოლაში დავდიოდით რომ ესე იგი არქივების გაყalbებაში და დადანაშაულების შესაძლებლობა და სამართლიანად დადანაშაულების ნამდვილად იყო იკ маниპულაციები მაგრამ სახელის ფლებო პარტიას არჩევნებში აღებული ჰქონდა 21% 82.1% არც მეტი და არც ნაკლები და ნაციონალური მოძრაობა 68%. ანუ მართლпарტიასა და მთავარ ოპოზიციურ პარტიას შორის განსხვავება იყოს ურაღაც 3%-ით, სხვა ოპოზიციური ძალებიც ბრავლად იყვნენ წარმოდგენილი პარლამენტში და რაც მთავარია სახელმწიფო ბლოკი ძალიან სუსტი იყო. იქ ერთად იყვნენ შეკრილნი, ასე იგი ყველა რჯुलिस პოლიტიკოსები. სახელმწიფო ბლოკი წარმოადგენდა ერთგვარ ნოესკიდობას, სადაც იყო ირინას არისშულიც, ვაქტა ჩეულიშვილი, სოციალისტებიც, ნაციონალისტებიც და ასე ძალიან ჭრელი იყო, ძალიან ჭრელი და ძალიან სუსტი იყო სახელმწიფო ბლოკი და ზომიერად ბრავალფეროვანი და ძლიერი იყო ოპოზიცია და აი ეს ვარდების რევოლუცია რომ არ მომხდარიყო, მართალია, თქვა ისეთი სტრაფი მოდერნიზაცია არ გვექნებოდა ჩვენ, როგორც შემდეგ მივიღეთ, მოდერნიზაციაში გულისხმობ რაღაც გზების დაგებაც, პატრულის ავტომობილების შეძეთის გამოცვლას და გასავს მოდერნიზაციულ პროექტებს იუსტიციის სახსრ რო ყავა და паспоრტი ერთად მოგდის და ასე შე. მაგრამ მაგ ისმის თხვა ხო? გისმის თხვა რის ხარჯზე და როგორ მოხდა? ეს ყველაფერი, ანუ ნაცილი საზოგადოების მაგალითად დოცნების ამურჩველი და ალბათ შუაში სტებიც არ ვიცი ვერ ვიტყვი ზუსტად მაგრამ უმრავლესობა ვარდების რევოლუციას აი ამ კუთხით უყურებს არა უკვე რაღაცა მოდერნიზაციის კუთხით, ბევრი tკივილის და ბევრი აი ამ გამოცდილების კუთხით. ეთანხმებით ამას, რომ აი რიცხარje შეიძლება და ეს მქონდა. ამიტომ ამბობ, რომ მე ვაღიარებ ამ მოდერნიზაციული პროექტების მნიშვნელობას, მაგრამ სულ იმავე კითხواس რაც თქვენ დასვით, რის ფასად მოხდა ეს? ჩვენ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ყავდა კარგად აღჭურვილი პოლიცია. მაგრამ რასაკეთებდა ეს პოლიცია? ქუჩაში ხოცავდა ხალხს, ყვიროდა ოპოზიციონერი პოლიტიკოსის სახელს, ძედის გინების კონტექსტში და მთლიანად ემსახურებოდა ხელისუფლების დაკვეთებს. ანუ ნახეთ, რუს ფასად მოვიდა ეს მოდერნიზაცია, მივიღეთ მოდერნიზებული, მაგრამ პოლიტიკური პოლიცია. თუ თქვა მე არ მესმის აი ნაციონალური მოძრაობის ტიპიური ამორჩევლის ლოგიკა ესეთია რომ კი არა უშავს გირგვლიანი რომ მოკლეს მაგრამ ეროვნული გამოწデბი ხო შემოვიღეთ დიახ აი ეს რა ლოგიკაა რომ ესეი ადამიანი შეიძლება ყელი გამოჭრადი იმიტომ რომ რაღაც უთახმოება მოუვიდა შინაგასაქმეთა ministris ძოлта და მის სამეგობროსთან და ეს ყველაფერი დასაშვებია იმიტომ რომ ეროვნული გამოწデბი შემოვიღეთ Ай логика ме армес мис. Ано амის гара შეიძლება იყოს ту ара модерниზება შესაძლებელი. შესაძლებელი იყო, რა თქმა უნდა, უბრალოდ შეიძლება ამას უფრო მეტი დრო დაჭიროვებოდა, მაგრამ ეს იქნებოდა ნაკლებად ტკვილი. Ай არგუმენტი ქვეყანას ჭირდებოდა მკაცრი ხელი. მკაცრი ხელი, რა თქმა უნდა, და წესრიგი ჭირდება ამ ქვეყანას და ვიცით, ჯერ ამიტერეკილებები გვაქვს, ასეიქ ხმელთა შუასღვის ტემპერამენტის კონე ადამიანებს, მაგრამ ეს არ იყო მკაცრი ხელი. ეს იყო, თქვა ის, რაც ჩვენ ვიხილეთ, ციხეებში, როცა თვე არ გავიდოდა, რომ იქიდან კუბო არ გამოედანოთ და მოკლული ადამიანები არ გამოეყვანათ. საათი არ გავიდოდა, რომ ადამიანი არ ეწამებინათ იქ. ასე რომ ეს კაცრი ხელია, არიყო ის იყო სისტემური ძალადობა მოსალაკეებს. ასე რომ ნაციონალ მე მათ არგუმენტ მე არ ვრწლი რომ კაცრი ხელი იყო, რა თქმა უნდა არის ასეთი არგუმენტი ნაციონალური მოძრაობის წევრებისგან, მომისმენია და ეს გავიმეორე, თორე ნამდვილად არ ვრწლი რომ კაცრი ხელი. ხოდა ეს არ უნდა დავივიწყოთ ჩვენ. დღეს შეიძლება მეგობრებო ვიღაცებთან დაგვამუნათონ, თქuan რომ ჩვენ წარსულში ვიხედებით და ასე შემდეგ, მაგრამ დანაშაულის დავიწება არ შეიძლება. თან ისეთი დანაშაულის რომელიც არავის არ გამოუსყიდია უკან, არავის ბოდიში არ მოუხდია ამ ის თვითს და დღემდე არ გზა haben ai am danashaulobebistvis sinalos <muchos> asero rom rom agar ganmeortes es eti ragatseebi rom momowalshi amgvari autoritarizmi ar miwigot tskven kveqanashi unda gvaxsovdes is ramoitana vartebs fikrovt levan rom es danashaulobebi daiviqaerma gaftes shekzneba tu pirikit veriviqeps me samtsu me chem mosazreba maks magra mainteresebs tskven mos me samtsu kharut mgonia rom sakartvelos mosakhleobas ა ჩვენს ერთს მაინც და მაინც კარგი מחსოვრობა არა აქვს. მაგრამ ეს მაინც ახსოვს, არ ფიქრობთ ესე რომ ეს მაინც ახსოვთ და აი მე ამას ეს აზრი გამომაქვს იქიდან გამდრიო ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი თქვათ მათი პოლიტიკაში დაბრუნება ვერ იზრდება ეს რეიტინგი ხო? რასაც არ ცდილობენ მაინც ამურჩველი ამას ახსენებს ნაციონალურ მოძრაობას და მაქვს სტაბესტილება რომ ბოლომდე დავიწყებული ერს ეს არა აქვს. არა აქვს დავიწყებული ბოლომდე, მაგრამ მე ყველაზე მეტად მე შინია ასე თქვათ ახალითაობის TikTok-ის თაობის, რომელსაც, ესე იგი, საქართველოს ისტორიის შესახેფ ცნობები აქვს მიღებული, იაგო ხუჭიას გადაცემისგან და მეტი არაფერი არ იცის. ეს კარგი გადაცემაა, მოდი, ვარდი არ არის. კარგი გადაცემაა, მაგრამ ძალიან არაპროფესიონალურად მომზადებული, ძალიან დაბალ დონეზეა. ნუ განჭი თამას. ო, არ განჭი თ, ციტატა მოიტან ასე რომ, ნუ მევამბობ იმას, რომ ადამიანებს აი ამ TikTok-ის თაობას ღრმა ცოდნა არ აქვს საქართველოს უახლესი ისტორიის შესახებ. ეს უკვე განათლების проблема системы. Ганатлеებს უნდა ისწავლებიოდეს, თითი და ნახეთ ჩვენ მაინც ასე ვთქვათ, ვაქცევთ ხოლმე ყურადღებას რაღაც ვიღაც პრესტიჟული, იმედა რა ქვია, ფუნდამენტიდან თუ პედესტალიდან რო იტყვის რაღაცებს და აი რაღაც 엘იტურ დიალოგებს. და აი ამ 엘იტურ დიალოგებში და რაღაც პრესტიჟული მოდაში მყოფი ადამიანები არსაუბრობენ სისხლიანი 9 წვლის თქმა, გოიბობა ტიტულება და ასე შემდეგ. ხო ვიცით და მე ამის მეშინია, რომ გივე ტენდენცია არ გააგრძელდეს და გავრცელდეს, თქვათ აი ამ ეგრეთ წოდებულ TikTok-ის საშუალებით. ანუ ეს უნდა ისავლებოდეს უახლესი ისტორია, რომელიც შესაძლებლად უნდა იყოს ეს ისავლებოდეს ეს ერთი და მეორეც ერთი მედიამაც უნდა იმუშაოს ამაზე, თანამედროვე ტექნოლოგიები უნდა წარმოჩინდეს ის თუ რა წარმოადგენდა ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი. და ეს უნდა შევახსენოთ ყველას და არც თავარია ხალხი უნდა გაусვათ იმასაც რამს გავსება ქართულო ძლებაცა და ნაციონალურ მოძრაობას შორის, რომ თქვათ сауторитаризмი ხელახლა არ გაყვიდდეს ჩვენს. იაზე რომ სამუშაოა. აი, რამ გასებაა ეს მაინტერესებს თქვენგან მაგის მოსმენnats, მაგრამ სანამ ამაზე გადავიდოდეთ, რომ შევაჯამოთ 1 კვარათი 23 ნოემბრის და რვადების რევოლუციის საკითხი, რაღაცნაირად vimშელეთ ახლა მე და თქვენ, რომ იყო კარგიც და ძალიან სუდიც, ხო? და როგორ უნდა აღნიშნოთ ეს დღე? აი ესე, უნდა შევაფასოთ, ખროთ უნდა ვთქვა, რომ მოიტანა რა გარკვეული მოდერნიზაციის ასე თქვა პროექტები, განახორციელած პროექტები, მაგრამ ეს პროექტები არ ღირდა იმად და იმ ტანჯოთ, რაც ქართულმა საზოგადოებამ გადაიტანა. ეს და პოლარიზაცია როგორ უნდა დაასრულოთ ამ საკითხზე მაინც. მე აი თავში ხოთ კითხეთ კიდეც, ხო ხელს უფლება როგორ დავასრულებთ აი დღეს როდის დამთავრდა ესპანეთში საბოკალახო ომი 39 წელს. ну მე 75 წლამდე იყო франკო ხელს უფლების სათავეში. 75 წლის და გავიდა 40 წელი, მაგრამ დღემდე დაობენ ესპანეთში ამ თემასთან დაკავშირებით. პინოჩეტის რეჟიმი 90 წელს დასრულდა, მაგრამ დღემდე შუაზია, გახლეჭილი ჩილეს საზოგადოება, ვისაც ეზიზღება პინოჩეტი და არის ძილე ნაკილი, ვისაც უყვარს. ასე რომ, ეს თემა რომ ასე ვთქვათ ამ თემაზე რომ მოვირიგდეთ, ამას ჯერ კიდევ დრო გიჭირთ, მაგრამ ჩვენ კაცrat უნდა დავიცოთ ჩვენი პოზიცია. რომ წარშედგეს, ну, ტრაგედიას ნუ ვაქცევთ, მოდი ესე შევხვდეთ. ნუ ვაქცევთ, მაგრამ ფაქტებს ფაქტებს მივაქციოთ ყურადღება და კიდე ვიცით ისიც თქმა მინდა აი რა ტიპის იდეოლოგია შექმნა ნაციონალიზმობა მოძრაობამ ხო ეს აი რა מחასიათებლები ჰქონდათ აი ამ იდეების მიმდევარ ხალხს და დღესაც აქვთ ხო უამრავი დეტალის ჩამოთვლა შეიძლება მაგალითად ნაციონალიზმობის მომხრეებს არაკთ სინანულის გწნობა, arikhian bodis, აქვთ პრეტენზია აბსოლუტურ წეშვარიტებაზე, ანგარის არ უწევენ ხვების მოსაწრებებს. აი ეს მოიტანა იმ მართლობამ და ამ ტიპის ხალხი იყვნენ ხელისუფლების სათავეში. და დღესაც ვფიქრობთ რომ აი ამ ხალხს აგწელებდა. როგორც პარტია, ეგ უკუდავია, ეგ უკუდავია ეს ღირებულებები. კიდევ რითი იყვნენ გამორჩეულები, რომ საქართველოს კულტურა, ქართული ხალხის ისტორია მიეჩdatatables მეორე ხარისხოვანად. ხო აი ჩვენ ვართ პერიფერია. თუმცა რაღაცა შეინიშნება ეხლა მათ პრომოუშენში დეტალები ქართული რაღაცა იდენტობის ეს პოპულიზმია, იცია რომ ამის გარეშე ფონს ვერ გავლენ, მაგრამ ზოგადად დამოკიდებულება იყო ესეთი რომ ქართული სახელმწიფო შექმნელი ვარ მე. ამბობდა ის კაცი ამ ათეოლოგი და დღესაც ამბობს ანუ ამბობდა რომ თქვა პირველი რესპუბლიკა როქონდა ის არაფერი ილია ჭავჭავაძე არაფერი 1854 წელს პირველი ქრისტიანი მეფერო ავიდა საქართველოს ert 13 საფოსტაღtze 150 წლიანი პაუზის შემდეგ ერეკლეს და მამამისის გulisqo ეგ არაფერი არ ყოფილა საქართველოს სახელმწიფო ვახტანგ მეფე რო გამონცემლობა შექმნა არ ყოფილა ანუ არ ყოფილა არაფერი მათ შექმნეს ქართული სახელმწიფო აი ესეთი არო ანტულობა და ესეთი დამოკიდებულება, თქვა თავისი ხალხის მიმართ. კიდევ რითი გამოირჩეოდნენ? ესე იგი, ხელისუფლებაში მოიყვანეს ადამიანები, რომელთა თავისუფლად შეგვიძლია ვუწოდოთ საგდობრივი idiოტები. ანუ ერთისაგანი ციიან, აი, აკალკულატორი კარგადი ციიან, ანგარიში კარგადი ციია რაღაცა, მაგრამ არანაირი ზოგადი ცოდნა და განათლება არ აქვთ და შეგრძნება რა კულტურულ სივრცეში არიან. ესეთი ხალხი იყვნენ მოსულები ხელისუფლებაში და აი, დაუსრულებლად შეგვი კი ბატონო. აი ეკონომიკაში რა მოიტანეს, ეკონომიკური იდეები დღესაც ცოცხალია, ეროვნული მოძრაობის და მათ შორის ხელისუფლებაშიც. ეს არის ბენდუკიძის იდეები, რომ აი და კარგად გამოიხატა ეს იდეები ერთ მარტივ лоზუნგში. კ welfare-ი იყიდება, sindisis card-ა. და ეს welfare-ი რო იყიდება sindisis card-ა და სვეტიცხოველი ჯაილება გაიყიდოს, ამაზე წរសაუბრობდნენ, რომ იქ დავაყენებთო, ტურნიკეტსო და გადაიხდი ფულს და შემოიტანს ქვეყანაში ბიუჯეტი კერძო სექტორით გადასახადებით შემოიტანს ფულს ანუ კერძო მოსაკუთრ ის იქნებოდა იქ შესვლის უფლება და ასე შემდეგ ანუ ყველაფერს გაიყიდა აი მაგათი იდეა, არანაირი სტრატეგიული ობიექტის ცნება ეკონომიკაში ეს გამოარჩევდათ. და რა ვიცი, საგარო პოლიტიკაში გამოარჩევდათ ის, რომ ჩარჩენილები იყვნენ ცივი ომის პერიოდში, რომ არის მარტო რუსეთი და ამერიკა და ჩვენ უნდა ვიყოთ ყურბოჭრილი მონები ამერიკის და არ უნდა ვაღიაროთ, რომ თქვათ ევროპაც არც არის, როგორც გამომგიდები ხართ. ამაზეც chalc-ი მითხრა, რომ დიქი ბატონო ვისაუბროთ. არა, არა, უშავს, უფრო ცმენელი გველოდება, როგორც მითხრეს, ხაზე კითხვის დასმაა უნდა, ალბათ. უბრალოდ ვთხოვ შეცმენელს, რომ რაც შეიძლება

და მაყურებლის პარლამენტში ჩარჩენის თუ აშშ-ში რეუნდი გამომაკვლია ბატონ ლევან. თქვენთან მაქვს ესეთი კითხვა. ოცნება იმაში მართალია, რომ ნაციონალებს არ აღთაღნიშნონ 20 წლის თავი რე ნაციონალური რევოლუციისა, სადაც გაერთიანებული ოპოზიცია იყო, რომელსაც მე რე კოჭლი, რა ქვია, წვარივით სააკაშვილი გაიცა ივანიშვილთან ერთად თავის დანატიებიდან შესვლებიდან გამომდინარე, მაგრამ ოცნებას როგორ აქვს იმის უ khảრო აღნიშნოს ოცნების 20 წლის თავი რომელიც ისელი გაერთიანებული ოპოზიციის შედეგი იყო ესა და 10 წლის თავი არეკთნის ოცნებას ხაი თუ ისინი იძახიო ნაციონალებს მართლაც არა აქვს ამით მორალი უ khảრო გამით ჩვენ რა გირჩევია ყოლანით ციხეში სულს ამოგთით არც ისა გირჩევია რომ აი თქვენ ბილეთები და წადით ევროპაში და იქ იმუშავეთ გამოდი გასაგებია თქვენი შეკითხვა Levan. кай gibt 3 23 ნოემბერია და საუბრობთ ვარდების რევოლუციაზე და იბან მოიტა და ეს სათქმელი თორებიო ჩემი დამოკიდებულება დღევანდელი ხელისუფლების მიმართ ძალიან კრიტიკულია უბრალოდ სამართლიანობა მოითხოვს აღნიშნოს რომ აი ესეთი სასტიკი და დაუნდობელი დღევანდელი ჩვენი ხელისუფლება არ არის როგორც იყო ვარდების რევოლუციის დროს აი კიდევ ერთი დეტალი გავიხსენოთ თქვენ ნებართვით რომ აი რეჟიმის დახასიათება დღეს ეგების და წორია. აი, მე მახსოვს აი რითი აი რადიოში ვარდღა დღეს. აი მახსოვს ტელეკომპანია Maestro, რომელსაც აუკრძალეს საინფორმაციო და საზოგადოებრივ საკითხებში მაუწყებლობა. ამიტომ აი ეხაც თვალწინ მიდგას ეთერში გამოდიოდა თამარ ჭიკოვანი ჟურნალისტი და პირდაპირ გვეუბნებოდა ჩვენ რომ ეხლაო ტელევიზიაშიო ჩემი ხმა გაითიშებაო. ტელევიზია შეიძლება, შეგიძლიათ მიიღოთ გამოცხადებაო. ისე გედების ტბას ჩავർത്തავთო. ანუ მე ვილაპარაკებ და გედების სტაი იქნება ხმით ეთერშიო და ამიტომ ტელევიზორს ჩაუწიეთო და რადიო მაესტროს აუ საზოგადოებრივი თემებზე მაუწყებლობის უფლებაო და რადიოში მოუსმინეთ ხმასო. ანუ ისეთი რეჟიმი იყო რომ იმას დამოუკიდებელ პატარა ძალიან მცირე ტელევიზიას აიძულებდნენ რომ ესეთი რამ გაეკეთებინე რომ ხალხს ეუნებოდნენ რომ ტელევიზორს ჩაუწიეთ და რადიოს აუწიეთ რომ როგორმე ჩვენი ხმა მოიტანოთ თქვენამდე და ესეც მაუწყებლობდა თბილისის ნუ არა მხოლოდ maestro იმეთზე აღარა გვაქვს ისღა ლაპარაკი მე მაშინ რად ვიმეჩი მუშაობდი და ზუსტად ესე გავაგზავლეთ მაუწყებლობა როდესაც ტელევიზია გაიტიშა რადიო მაუწყებლობა იყო ტელევიზორში დიო რომ იმის გათიშვა ჯერჯერობით ცოტა ხნით ვერ მოესწრო მოკლედ და სანამ მქონდა ამის საშუალება ეს ხანუ გამახსენდა maestro-ს მაგალითზე შესაძლოა თქვით ა მგავსება და განსხავება მინდა ნაციონალურ მოძრაობასთან და ოცნებას შორის აი ახსენეთ წინა საუბარში და ორი განსხვავება ეს არის რომ ისეთი საסטיკები არ არიან მაგრამ აი რო შევხედოთ ეკონომიკურ კუთხით ძალიან ზევდიანი არის ქართული ოცნების პოლიტიკა იმიტომ რომ ფაქტობრივად ისინიც თავად გურუ თაღიარებენ ბატონ ბენტუკიც ეს მე ამკაც კი არაფერს არ ვერჩი შესანიშნავი იუმორი ქონდა და თვითონ ხასიაჭი და მეგობრებთან გონი ციდი კაცი არ ყოფილა მაგრამ მისი იდეები იყო გამანადგურებელი ანუ ფიქრობთ რომ დღესაც ეს იდეები გრძელდება ეკონომიკაში დიახ ეს იდეები გრძელდება აი მაგალითად რასაც ჩვენ ვადევნებთ თვალყურს და ის რომ აი ყველაფერი იყდება დღესაც, აი მაგალითად რაჭის წყეები, შეიძლება რომ ერთბაშად ამხელა სირცე გადაეცეს საკუთრებასში, კერძო المساკუთრეს. როგორ შეიძლება მთელი რეგიონი და იქ მყოფი წყეები იყოს სამონენდირო მეურნეობის საკუთრება ეს გაუგებარია, მაგრამ ნუ აი ამ პოლიტიკას ატარებენ. ნათია თურნავა, შესანიშნავი, კალბატონი ძალიან ჭკვიანი, ყოჩაღი, მაგრამ არის იმ პოლიტიკის სიმბოლო, დღესაც შეება ეროვნული ბანკის ხმაცვალელოთ და ეკონომიკის მინისტრიც რო იყო, ამბობდა რომ დიახ, ჩვენი მთავარი პრიორიტეტია რომ კველაფერი გაუწიოთ. ნაციონალური მოძრაობა ამბობდა რომ ჩვენ არ გვაქვს იმედი რომ სახელმწიფო ოდესმე გახდება ინდუსტრიული პოტენციალის სახელმწიფო. ამიტომ თავია რომ განვავითაროთ ტურიზმი და გავყიდოთ ის რაც გვაბადია. დღესაც ტურიზმის დეპარტამენტი არის საქართველოს სახელმწიფოში ალბათ ყოველზე ძლიერი სახელმწიფო სტრუქტურა. შირაგალ საქმე საინისტროს ზიერები დიდი დაფინანსებათ პრიორიტეტი. მントრო ტურიზმი არ უნდა იყოს პრიორიტეტი. ამას ზიერები უნდა იყოს მეასე ხარის ყოვანი პრიორიტეტი საქართველოს ეკონომიკისა. პირდაპირ გეუბნებით. საქართველოს პრიორიტეტი უნდა იყოს ისრო გორში ამუშავდეს ტექსტილის ქარხანა, საქართველოს პრიორიტეტი უნდა იყოს რომ ელემენტარულ დონეზე მაინც ფოთში აღვადგინოთ განშენებელი ქარხანა, რომ შეიძლება მანქანა વેყარ გამოუშოთ ქუთაისში, მაგრამ მანქანის დაწილი მაინც გამოუშოთ ქუთაისში. ჩვენი პრიორიტეტი უნდა იყოს რომ 31 ქარხანა თვითფრინავს თუ ვერ უშოებს გაზის გამათბობელი გაცხამს არა ესეც მაგრამ რისი პოტენციალიც აქვს ამ წუთას ქვეყანას თუ ის მუშაობს ეს სუდია სუდია არ არის მაგრამ ეს რო არის თავარი ძარგი ეკონომიკის ეს საშინელება. იმიტომ რომ ტურიზმის განვითარები მარტო ვითარდება სხვა ქვეყნების ეკონომიკა. იმიტომ რომ ჩვენ რადგან არაფერს არ ვაწარმოებთ, პომიდორის სხვა ქვეყნიდან შემოგვაქვს, ისე გასუფთავების საშუალებების სხვა ქვეყნიდან შემოგვაქვს, სამშენებლო საშუალებების სხვა ქვეყნიდან შემოგვაქვს. ესე იგი ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ ჩვენს ტურიზმში დააბანდებული თანხის უშუალო ნაწილი ისევ ქვეყნის გარეთ გავიდეს. კასაგებია. მოდით გადავიდეთ სხვა თემებზე, ლევან. ერთ წელზე ნაკლები რჩება საპარლამენტო არჩევნებამდე და ცეცხლება ქვეყანაში დაიწყება უკვე სულმალე. ეჭვით არ გვeparება ალბათ თამაში. ბარიერის საკითხი არის ეხლა უკვე ეს ღებია, ძალიან მნიშვნელოვანი. ზოგიერთი ოპოზიციური პარტია, მაინც არის ოპტიმიストურად განწყობილი და ფიქრობს, რომ აი 5%-ან ბარიერის გადალახვა არ გაუჭირდება. თუმცა, რამდენი უნდა იყოს ბარიერი, როგორ ფიქრობთ და რა შანსები აქვს ოპოზიციას აი ბოლོ་კლევებით მოგე ალბათ იცით აირაის კლევები გამოქვეყნდა სამი კლევა ზედისეთ და ოპოზიციას საკმაოდ რთული მდგომარეობა აქვს ხო ნუ ნაციონალური მოძრაობის არტვლი და ერთ-ერთი კლევაში პარტია საქართველოსთვის gahares პარტია რომელსაც გადალოხული ხდება შანსებზე რა შეიძლება თქვა და ბარიერზე ბარიერზე ნუ ეს მეცნიერე პოლიტიკის მეცნიერებაში არსებობს მეთოდები ამ ბარიერს ასე ვთქვათ დათვლის და თავი არის უპასუხო შეკითხვას რა არის ჩვენი პრიორიტეტი თუ ჩვენ გვიდა ზომიერი მრავალფეროვნება ქართული პოლიტიკი თვის ოპტიმალური არის 3%-იანი ბარიერი. იმიტომ რომ ყველა წინა არჩევნებს თუ შეხედავთ, საშუალოდ 3%-ის გადალახვას ახერხებს ხუთი პარტია. ეს არც ძალიან ცოტაა და არც ძალიან ბევრი და უზრუნველყოფს აი ამ ბალანსს. მაგრამ, ნუ მე აქ მაინც ოპოზიციის ბრალეულობას შევხედავ. შენ თუ კიდე ბარიერის დაწევა ქობთ, ამაზე უნდა იმუშაო მანამდე. ეს საკითხი აქტუალურია გახადო საზოგადოებისთვის. მსჯელობები აწარმო ამის თაობაზე ეს არ გაუგეთებია ჩვენს ოპოზიციას და ეხლა გაახსენდა ბარიერის საკითხი, როცა ძალიან მოახლოვდა არჩევნები. ეს ერთი და მეორეც პოლიტიკა унთავრესად არის კომპრომისებზე წასვლის ხელოვნება პოლიტიკა არ არსებობს კომპრომისის გარეშე და ეხა შეიძლება რომელიც არ არის ქართულ პოლიტიკაში ქართულ პოლიტიკაში არ არის და იმტომ გვაქვს ეს ეგრეთ წოდებული პოლარიზაცია და ერთმანეთის გინება და ასე შემდეგ შენ თუ გინდა რომ ხელისუფლებამ რაღაცა დაგითმოს თქვაт барьერი დაწიოს ხوار არ არის ეს კეთილშობილი ხელისუფლებისა, რომელიც თავდაлауფებას არ ებღაუჭება და არაფერი. ანუ ხელისუფება რატომ არ წევს ბარიერს? მიზეზი არის ერთ-ერთი ეს თავდაлауფების რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, აბა რა და თუ გინდა რომ დაწიოს შენს შემხwebdriver-ი ნაბიჯი უნდა გადადგა. ჩვენი ოპოზიცია ძალიან გავს გაბოროტებულ კი არა გაჯიუტებულ ბავშვს, რომელიც ფეხებს აბაკუნებს და მომეცი თითხოს რაღაც ბარიერს. ესე არ გამოვა. კახების ბაკუნით შედეგები არ მიიღწევა. შენც უნდა გადადგეთ გედკა ნაბიჯი, მის მისიმისამართით რაღაცა კომპრომისიც ეწასულიყავი და მიაღწევდი შედეგს. ანუ გვიანია ახლა ამაზე საუბარი. ჩვენ შანსი გვქონდა ბარიერის დაწევისა, ოდესაც შარლ მიშელი ჩამოვიდა საქართველოსში და ის შარლ მიშელის ეგრეთ წოდებული ხელშეკრულება შედგა. იქ იყო ბარიერის საკითხი ჩაწერილი, ხელისუფლების ამ გადადგან აბიჯი დიდი. მაგრამ ნახეთ ეგ რა ხდებოდა. ხო, მე არ მოაწერა ოპოზიციას მხარ ის არ მოაწერა ოპოზიციამ ამ ხელშეკრულებას და ხელისუფლება რო გაიწვია უკვე ხელმოწერა, მეერე მოაწერეს და აი ესე თამაშით და რა ვიცი უკაცრავად და მაიმუნობით ეს კომპრომისები არ მიიღწევა და შედეგები არ მიიღწევა. რაც შეxlabel თქვენ მეორე კითხواس ოპოზიციის შანსების მიმართ ძალიან წუხვარ ამას რო ვამბობ, არ მიხარია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, არ შეიძლება ქართულოცნება ამდენი ხანი იყოს ხელისუფლებაში, რაღაც სქაიდეები ჭირდება ჩვენს ქვეყანას, მაგრამ ხო ქართული ოცნების დამრცხებას ასევე ჭირდება ერთი ორი იდეა, რის გამოც მოდიხარ ხელისუფლებისაში, ჭირდება ელემენტარული პატიოცნება და ჭირდება ის, რომ კონდეს აწყობილი სტრუქტურები. როგორც პარტიას, სტრუქტურების აწყობას ახაი წყებენ და რაღაც ხელფასებს დაperdებიან, რაღაც თანამშრომლებს და მე გადააგდებენ, როგორც წესი ესე ხდება. элементарულ პატიოსნებ ახა როგორ შეიძლება კონდესტ ადამიანებს რომლებიც ესე იგი ორი თვის წინ სააკაშვილთან ერთად გამოდიოდნენ ბლოკში ორი წლის წინ ფიძინე ივანი შულთან ერთად და მხოლოდ ეხლა უდათ რომ დამოუკიდებელ ძალებად ჩამოყალიბდნენ არჩევნებამდე რამდენიც თვითონ ნაციონალური მოძრაობა თქვა რომ აი ღია აკარი და ვინც გინდათ ხოდა ამაშია საკმე ეხა გადაწყიტა თქვა პოლიტიკურმა პარტია ლელომ რომ არუნდა რომ ნაციონალური მოძრაობაცთან ასოცირდებოდეს ძალიან მიაცურდებოდა. აბა რა, მათბობ, იმოზე ორბიტرازზე ტრიალებდა და ძალიან გვიანია, ძალიან გვიანია. და რაც თავარია იდეები, მე მაინტერესებს, როგორც ამორჩეულს და დარწმუნებული ვარ თქვენს სმენელსაც, რომ აი თქვათ, რო ავირჩევით პირობითად გიორგი gaharias ხელისუფლებაში, რას გააკეთებს ის. ისთვის ვირჩევით ну албат ექნებათ პროგრამა წარმოადგენენ აღწერება მას არავინ არ ეკითხოს მე ჭირდება ხუთი ძირითადი ცვლილება რასაც ის მოიტანს კონკრეტულად ნათქვამი არ ჩანს მე არ ვიცი გიორგი gahariash რას მოიტანს ხელისუფლებაში ან რას მოიტანს სხვა პოლიტიკური ძალ პირობითა თქვი gahari არ ვიცით ჩვენ რისთვის ვირჩევთ ამ თუ იმ პოლიტიკურ ძალას არაფერი იდეა მათ უყურებს როდესმე ვიცოდით ლევან რაღაცა ვიცოდით ხოლმე როცა თქვათ ვაძლევდით 2012 წელს xmas ქართულ ოცნებას ჩვენ ვიცოდით რომ ეს იქნებოდა პოლიტიკური ძალა რომელიც ეროვნულ მოძრაობას გაისტუმრებდა ხელისუფლებίδα და ეს იყო წამყვანი თქვა ეს message-ი ეხლა საკმარისი არ ამგონია. ეხლა საკმარისი არ არის. იქ სხვა მოცემულობა იყო. ზუსტად მაგას ვამბობ. ეხლა სხვა რაღაცებია საჭირო, მაგრამ არაფერი არ charset შენი ოპოზიცია სამწუხაროდ არის უფანტაზიო. ანუ კოალიციური მთავრობის შექმნის პერსპექტივა ამ არჩევნების შემდეგ არ არ გვაქვს. ჯერჯერობით არ ჩანს, ეხლა ამ ბолоტოებში როგორ დაიરાზმებიან და რა პროგრამებით გამოვლენ მე არ ვიცი, მაგრამ ამ ეტაპზე ეს არ ჩანს. გარკეთ, მოდით საგარეო საკითხებსაც მითხოთ, აგერ 15 დეკემბერს ველოდებით სტატუსს. ოღონდ ამამდეც ვიცით რა პერიპეტიებიც იყო ქვეყანაში და ოპოზიციის განცხადებებიც ამ თემაზე, სანამ თქვათ ამ პერსპექტივას მივიღებდით, ალბათ ოპტიმიستურია, ხო? მე მე ასე მგონია, რომ 15 დეკემბერზე ჩვენთვის ოპტიმიستური დღე უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ისიც გამომძინა, ხო, დარწმუნებულები ვართ, მაგრამ ა როგორ მივედით აქამდე და რა იქნება შემდგომ. როგორ ფიქრობთ ის რომ ხელისუფლებას ადანაშაულებენ რომ ასე ევროპაში არunda და ევროპული სტატუსი არunda მაგრამ აღმოჩნდა რომ პრინციპში ჩვენ ამ სტატუსს ალბათ მივიღებ. ა როდესაც ამას საზოგადობა ისმენს. აი რა წარმოქმнена ექმნება შემდეგ უკვე ამ პოლიტიკურ ჯგუფებს. აი თითი წელი რომ ამას ამბობ რო არunda ჩვენ გვინდა მაგრამ აღმოჩნდა რომ იქ ვიღაცები ჩადიოდნენ და ამბობდნენ რომ а армитет коеқанა სტატუსი იმით რომ იქ რაღაცა შეიძლება განსაკუთრებულად დაიბრალოს, აღარ შევცვალოთ და მოკリット აღარ გვინდა ამას საუბარი იმтро ეს ძველი амბავია, მაგრამ არც თუ ისე ძველი. აი ამას საზოგადოება როგორ აღიქوامს, როგორ ფიქრობთ? აი რშტაბე შეიძლება რჩება ამ ყველა ფრიზმა. მე მგონია რომ ძალიან მარტივია თქვენს კითხვაზე პასუხი. აი როგორ აღიქვა ეს შანსი ამ თუმდაც ძალიან ზედაპირულ კლევებში. ახიქო მომივით რომ ოპოზიცია არათანმიმდევრულია. მიედმოედება, ხან ერთ qedels მიაჭდება, ხან მეორე qedels. არ არის, ასე ვთქვა, ჩამოყალიბებული თავის პოზიციაში. საკუთარი ინტერესების გამო სადარი დააზარალოს ქვეყნის ინტერესები. ამიტომ აქ ნოლი და 0.0 და მე ერთი სადღაც 30% ძალიან სამწუხაროა. რაც შეეხება ხელისუფლებას, ხელისუფლებასაც ევროპაც უნდა ჩინეთიც უნდა რუსეთიც უნდა ყოველასთან კარგად ურთიერთობა უნდა ხოლო ეს ციდია მოიძებს შემთხვევაში მის ძალაუფლებას თუ არ შეეკვნება პრობლემა ანუ ნახეთ ქართული ოცნების ამოძრავებელი ძალა ის კი არ არის რომ საქართველოს თქო ევროკავშირის წევრი გახდეს ქართული ოცნების ამოძრავებს ერთადერთი რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება რაც შეიძლება დიდხანს და არ დათმოს ამ ძალაუფლების მის ხალից კი და ევროპასთან ურთიერთობა ჭირდება იმისთვის რომ ხმები მოაგროვოს რაც არ უნდა კრიტიკულად იყოს საზოგადოების გარყეული ნაწილი და აი ამურჩევოს გულის მომთა ის ნაწილი რომელიც კრიტიკულად არის განწყობილი თქო რაც არ უნდა იყოს კრიტიკულად განწყობილი მოწაღლებების ძირეი ნაწილი ევროკავშირის და დასავლეთის მიმართ მაინც საქართველოს მოსახლეობის უბრავლესობა თავი წარმოგვიდგენია დასავლეთში ამიტომ ამაზე თუ არ ითქვა ხელისუფლება მის ხმას ვერ მიიღებს ასე რომ ბოლომდე თქო ეს ევროპულ პერსპექტივა ხმას ვერ გადაуსვავს მაგრამ როცა ხედავს, რომ ევროპელები, თქო, თხოვენ რიგი რეფორმების კატარებას, თქო, იგივე საარქეულო კონტექსტის ცვლებას და ასე შემდეგ, აა машин უკვე უჭდება ჩიში რო შეიძლება ძალაઉფლება დაკარგონ ამიტომ ევროპისგან იზოლირებულ ძალებთან იწებებიან კონსულტაციებს და ურთიერთობებს და ამითი თქვა წითელ ნაჭერს უფრიალებენ დასავლე თქუ რაც ჩინეთთან განაიყო ურთიერთობა და თქვა ჩინეთთან ურთიერთობა ზოგადად რატომ არის ცუდი ხო არა ეს ერთი пластиრთქუ მე თორე ჩინეთთან ურთიერთობა ძალიან კარგია და მშვენიერია და უნდა თქუ ვიურთიერთოთ უბრალოდ იცით რა არის საქართველოს ვერი იქნება მარტო? სოფლიოში საქართველოს მარტო ვერ რეაგებს ურთიერთობებს ჩინეთთან და რუსეთთან ახლო აღმოსავლეთთან და ასე შემდეგ, შერეთებულ სტატეტთან. საქართველოს თუ უნდა რომ იყოს დაცული და შეძლოს მყარი ურთიერთობების ჩამოყალიბება, ყველა ჩვენს მეზობელ დიდაქტორთან იგი უნდა იყოს რაიმე თანამეგობრობის წევრი და ერთადერთი თანამეგობრობა რომელსაც აქვს შედარებით უფრო ჩამოყალიბებული საზღვრები სადაც პატარა ქვეყნებსაც კი მეტ ნაკლებად აქვთ თავიანთი ხმის უფლება ესეთი თანამეგობრობა არის ევროპა და ევროპული კავშირი დაირწა შეიძლება რომ მარტო და ამყარო ურთიერთობები ჩინეთთან ყოველგვარი თქვა კონსულტაციების გარეშე დასავლეთის ქვეყნებისგან და შენი სხვა استراتეგიული პარტნიორობის კუთხე ის ეს არის საფრთხე. ეხა ნახეთ მეイツე თრთულ რაღაცას ვამბობ. სინამდვილეში ძალიან მარტივს, მაგრამ საქართველოში რატოვყა ერთულებად. მე არავარ ცივიომის პერიოდში ჩარჩენილი ადამიანი. მე ვარ ადამიანი, რომელიც მიიჩნევს, რომ ამერიკას და ევროპის ინტერესები ერთმანეთისგან გაწყვეტა ნახეთ, არ არის ყოველთვის ერთნაირი ამერიკის და ევროპის ინტერესები. და მე ვფიქრობ, რომ შესაძლოა კონფლიქტი ამერიკისა და ევროპის ინტერესებს საქართველოს უნდა დადგეს ევროპის მხარეს. და ევროპული ლიდ ევროპელი ლიდერების ხარეს და არა ამერიკის და არა ამერიკის ხარეს იმიტომ რომ იქ უფრო აქ პატარა ქვეყანაა წყმა ევროკავშირში ვიდრე შორს მყოფი შორს მყოფ რომელიც stratégული პარტნიორია თქვენის რომელიც ბევრ შეცდომებს უშვებს დანამეტროვე სამყაროში გავიხსენოთ ავღანეთი გავიხსენოთ თქვა ერაყის ომი რომელმაც წარმოქმნა ISIS რომელიც უამრავ აიბსგავს კონფლიქტს წარმოქმნის, რომელიც შემდეგ ამერიკას კი არ აზარალებს, ევროპას აზარალებს უპირველეს ყოვლისა. ის დევნილები ხა, თქვათ, პალესტინიდან, სირიიდან, ავღანეთიდან ამერიკამდე ვერ ჩააღწევენ. დილბრიტანეთ საშინელი კანონმდებლობა აქვს მიგრაციის საკითხთან დაკავშირებით ეს მიგრანტები მოდიან საფრანგეთთან და გერმანიასთან და გურებე შვედეთში კნიან პრობლემებს ნუ კარგი რაღაცებიც მოაქვთიაფი მუშა ხელი და ასე შემდეგ ასე რომ ნახეთ საქართველო მე ვფიქრობ რომ დიახ უნდა დაუპირისპირდეს ზოგიერთ შემთხვევაში საერთებულ შტატებს ხოღოთ მარტო ვერ უდაუპირისპირდება ვიღაც უნდა უმაგრებდეს ზურგს და ეს არის ევროპა და ეს არის ევროპა რომელიც დღეს სუსტია მე მადარშაულები რომ შენო ხარო ангулу прквилоти დღეს ევროპა სუსტია მაგრამ უკრაინის მომის შემდეგ ევროპა იწખებს გამოფხიზლებას და ევროპაში ძალიან პოპულარულია დღეს ევროპული სუვერენიტეტის იდეა ანუ ევროპა როგორც დამოუკიდებელი გლობალური აქტორი რომელიც კონკურენციას გაუწევს რუსეთსაც ჩინეთსაც და შეერთებულ შტატებსაც აი როცა ესეთი იდეები გაქვს მაშინ შენ ამერიკის ელჩთან მარტო არ წები ა ურთიერთობის დროს და ვიღაც კი მაგრებს ზურგს და ყავს ხარდაჭერებით მაგრამ აი საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა ესეთია რომ ვყვილანცხავთ მაგათ თავი და ბოლომდე ყველას და გუაკბარტო იმის იმედი, რა ქვია, რომ აი ჩილეთთან გავაბამთ ურთიერთობებს და ამერიკისელშს, ამერიკისელშსაც ევროპასაც და აი ორბანის და სიძიმპინის იმედად არის, რომელთაც თავიანთი, ასე თქო, პრობლემებიც აქვს და საქართველოსთვის, ასე თქო. აი ოცნების მესიჯი, ლევან ომი არ იქნება ქვეყანაში. დიახ. და ჩვენ თავი დავიძვრით აი ამ სიტუაციაში გულისმოფრუსეთ უკრაინის ომს, ეხა უკვე ისრაელი ოიქ ალესტინის ნაწილი და აი ამ სიტუაციაში ომი არ იქნება ჩვენთან და ჩვენ ეს ავირიდეთ და ეს იქნება მთავარი 메시ჯი როგორც ვფიქრობ ამართლებს ეს 메시ჯი ეს ნამდვილად ასია საზოგადოებისთვის ნამდვილად შესანიშნავი 메시ჯია და ძალიან კარგია რომ ომი ავირიდეთ თავიდან და იმედია რომ მომავალშიც ავირიდებთ ომს თავიდან იმიტომ რომ დღესაც რეალურია საფრთხე ამ ყველაფრის მაგრამ ყველაზე დიდი უბედურება რა არის იცით რომ ეს ომის თავიდან არ იდება იქცა ერთ ალიბათ ქართული ოცნებისთვის აიქ თქვა ხალხშია მე ომი ავირიდე თავიდან თქვა განთავლების რეფორმა გასატარებელი მე ომი ავირიდე თავიდან ეს მესიჯია ომი რო აირიდე თავიდან გასაგებია მაგრამ ის მიღმა საქმეა გასაკეთებელი და ომის ავირიდებით არ მართლდება ყველა ის ნაბიჯი რომელსაც ჩვენ ომის ავირიდებით გაამართლა მაგალითად ეკონომიკური ეს асету ისი აღმავლობა ქვეყანაში ხო ჩვენ ნახეთ როგორი შემოდინება იყო იგივე ტურისტების დასაკმებისაკიტხებშიც მე ხა ამას არ ვლაპარაკობ ზეპირად ეს გამოქვეყნებული იყო სტატისტიკა ხო იქით რაი თუ შორეული პერსპექტივიტ უყურებთ ყველაფერს ეს ომის შედეგად დროებით ანუ ეს მოკლევადიანი არა და არ არის გათვლილი თუ გიდა მტრადი ხედვები და არა რაღაც არსებულ რეალობებსზე რეაგირება მხოლოდ ძალიან კარგია რო ეს რაღაც პროცენტებში ეკონომიკური სულა არის და ფიქსირებ ბული მაგრამ აი გადმოვიტანოთ რიგი ტიმო ქალაკის ბედზე ეს ყველაფერი ამ რუსების შემოディლებამ და იმეგრეწოდებულმა ეკონომიკურმა აღმაულობამ თქო გაამწვავა საბინაო კრიზისი რომელიც თბილისში ედაცა არის და რა ურითი პასუხობთ თქვენ სტუდენტს რომელიც რეგიონიდან ჩამოვიდა და ადრერო 300 ლარად ქირაობდა სოროს დღეს 300 დოლარი ჭირდება იმავე სოროს აკირავებლად ხო ასე რომ სტაბილური და ეხატე ხა მაგრამ ასე რომ اومის არიდება შესანიშნავია მაგრამ ეს اومის არიდება არ გვაძლევს ჩვენ უფლებას იმისა რომ ხიდები დავწოთ ევროპელ ლიდერებთან რომ შიგნით ქვეყანაში უარი თქვათ ძალაუფლების ელემენტარულ განაწილებაზე მაინც კი ბატონო, აქვე მინდა რუსეთთან ურთიერთობაზე ძალიან მოკლედ იმტო, რომ კიდევ ორ თემას მინდა შევეხოთ, ხელსფლების ურთიერთობა რუსეთთან, მაგრამ ეს ვაჭრობის საკითხზე. როგორ ფიქრობთ, აი გუშინ თუ არ წდები კალაძემ გააკეთა განცხადება, თუ რამის ვყიდით რატომ არის ეს ციუტი და რატომ უნდა ვიზარალოთ ჩვენ, რომ არ გავყიდოთ რაღაცა ჩვენი პროდუქტი რუსეთში, როგორ უყურებთ ამ საკითხს? რა თქმა უნდა, ყველანაირი ეკონომიკური ურთიერთობები მისასალმებელია, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ 1 რ. საქართველოსთვის დამღუპელია ეკონომიკური დამოკიდებულების ზრდა რუსეთზე. თუ ჩვენ ეკონომიკური დამოკიდებულება გაგვიჭდა რუსეთის მიმართ ეს ეკონომიკური დამოკიდებულება იქცევა პოლიტიკურ ბერკეტად ან მხოლოდ რუსეთის ბაზარი არ უნდა იყოს სამ შემთხვევაში გასაღების ადგილი ამაშია საქმე და მარტო რუსეთის ხარჯზე არ უნდა ვაღწევდეთ ჩვენი ეკონომიკური მაჩვენებლების ცულილებას ამაშია საქმე თორე იურთი ერთე وين დაუდგება წინ ხა რუსეთს ვერავინ ვერ განადგურებს და ვერ მოჭრის სოფლიო рукуდან ჩვენი ბედისწერა სამწუხაროდ სამწუხაროდ რუსეთი და მე ვამბობ, დამოკიდებული არუდა გახდე მასზე და შენი ეკონომიკური სიმდიdre არ უნდა მოგკონდეს რუსეთს, იმიტომ რომ შემოგიტრიალებს უკან აი ამ დამოკიდებულება და არა ერთხელ გვინახავს და არა ერთხელ კი არა აა საქართველოს პრეზიდენტს მინდა შევეხო. თქვენი დამოკიდებულება და აზრის მაინტერესებს ბოლ ო პერიპეტიები საქართველოს პრეზიდენტთან დაკავშირებით იმპეჩმენტს არ გulisხმოთ უკვე მეერეთ და მისი ვიზიტები აი ამ ევრო კავშირთან დაახლოების ამ ამბავზე. რამდენად მართებულად მი მიგაჩნიათ პრეზიდენტის აიეს ქმედებები და ფიქრობთ ხოლმე რომ ისტორია თავის ნაბიჯებში, გადაწყვეტილებებში და ასე შემდეგ. მე ხარ კონკრეტულად პრეზიდენტის ღევანდელი ნაბიჯების განხილვა საინტერესო დარbigაჩილია. უფრო საინტერესო ჩემთვის იცით რა არის? რატომ ივედით აკანდე. რატომ წარმოიქმნა კონფლიქტი ხელისუფლებასა და პრეზიდენტ შორის? რა მერვერსია? რამე ვერსია მაგ რა თქმა უნდა. თავარი ვერსია რაც ითქვა ხო და მიზეზი რაც იყო რომ საქართველოს პრეზიდენტს ურდა მოგზაურობა დასავლეთის ქვეყნებში და ვიზიტების განხორციელება რომ შეეხენებინა მათთვის რამდენად მნიშვნელოვანი იყო საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მიღება. არ გაუშვეს ბულგარეთში და რუმინეთში არ გაუშვეს მხოსენების გასაკეთებლად. აი აქ მიჭდება მე მე თavari კითხვა რაო? ეს კონსტიტუციით მას არ ევალებოდა საგარეო საKITხები თქვა ეს არგუმენტი. გასაგებია, მაგრამ მაქამდე ხო დადიოდა მას ხო აქ საგარეო პოლიტიკის განხორციელების უფლება. ხელისუფლებასთან შეתახმებ და თუ ხელისუფლების პრიორიტეტი იყო კანდიდატის სტატუსის მიღება აქ ახლა პარკე შეუთახმებლად ქვეყნიდან გასვლაზე შეתახმებ ის შეუთახმებლად გავიდა მას შემდეგ რაც არ მოუწერეს ხელი და უთხრეს რომ ბულგარეთში რომ წახვალშენ დაიგუპება საქართველოს ამიტია და დაბლოკეს და არ გამგზავრეს ის. აქ მიჩდება. ამაში გიჩნდებათ ეჭვი. აქ მიჩდება შეკითხომე, რატო არ უშვებ? მე მესმის რომ ეროვნულ მოძრაობასთან ხიდები გაქვს დამწვარი, მაგრამ იმ ძალებთან რატო წვავ ხიდებს, რომელიც შენი შეკბილია და შენი მოყვანილია? ესე ხო არ ხდება? მეRenderTarget შეიძლება კონო და ხელისუფლება სალომე ზურაბიშვიდან დაკავშირდა გამწვავებული ურთიერთობები ევროკავშირთან. და მას არ სურდა, რომ მის მიღმა სხვა ძალების და სხვა არხების საშუალებით ევროკავშირთან ურთიერთობები ყოფილიყო. აი ეს იყო თავარი მიზეზი რომ აი ისინი კიდე უფრო მეტად ასე თქვა დაენახებინათ მათთვის რომ აი თუ არ მომცემთ ამ კანდიდატის სტატუსს ნახეთ აი მე ვიდი და ან პრეზიდენტი იქცა ხელისუფლების ოპოზიციად პრეზიდენტი დღესაც აგრძელებს ხუთაშორის შეხვედრებს უკვე ქვეყნის შიგნით სხვადასხვა ჯგუფებთან ხო იქ პოლიტიკ ქალ პოლიტიკოსებს შეხვდა სხვადასხვა ალექსანდრ სულელიასთან ხო ამაზე სხვადასხვა პოლიტიკოსებს შეხვდა და გიორგობენ რომ თქვა რომ ეს ნონსენსიაო რა რატო შეიძლება რომ ქალ და კაცები დაყოს პრეზიდენტობა და რაღაცა ხალი პოლიტიკოსები შეხდეთ პრეზიდენტობა არ ამხოლოდ თვითონაც ყოფენ თავს ჩვენ ხალი პოლიტიკოსები და განცხადებას აკეთებენ მე მე მგონი მამაკაცები ხართ განაცლებულები ამ შეხვებაზე არ ამ საერთოდ მე პირ იქით მომხრევა რაც შეიძლება მეტი ხალი იყოს პოლიტიკაში ჩართული ჩემი დებიდან გამოდინარი უბრალოდ ამ ხალებს იდეა უნდა გქონდეთ და რაღაცა უნდა უماغრობდეთ ზურგს მარტო ის რომ ხალები არიან ესე პოლიტიკა არ წარმოებს თან სხვადასხვა დინების. ეს სხვა საკითხია, მაგრამ აი ჩვენ პრეზიდენტზე საუბრობთ. პრეზიდენტზე საუბრობთ. არ ვიცი, მე რატომ დაძაბეს მასთან ურთიერთობა. ხალბატო სალომე თავისი პოზიციები არ შეუციليا. ჩვენ მოგწოს თუ არ მოგწოს, ხალბატო სალომე ზურაბიშვილი ესეთი იყოს სულ არ შეცვლა არ შეცვლა ამ პოზიციაზე ის ამუმრჩველი თulis რო შეიცვალა და ამას არ ელოდოთ აი ამუმრჩვლის განაცენება პრეზიდენტის მხრიდან თუმცა მე ესე ყველაზე შეიძლება ვერ ვისაუბრო მაგრამ ვისაც ვიცნობ ვინ ვიც მისთანს ის ამუმრჩველს მე მოუწოდებ რომ ცოტა უფრო მეтат დაფიქრდეს როცა ვიღაც რეკომენდაციას მისცემს მათ რომ აი ამას მიეცით ხმაო მაგ მიცეს ხმა მათ არც დაფიქრდნენ ისე მისცეს ხმა იმას ვინც უჭია ბიძინა ივანიშვილს ნუ ხო და ამაშია საკმე როცა სხვის გემოვნებას ენდობით რომელსაც ხალხის შეერჩევის დროს სოთა შორის გემოვნება არა აგებულ შემთხვევაში მაშინ არ უნდა მაშინ მეორე აღარ უნდა დაიკადნო და პასუხი აღარ უნდა გქონდეს არჩევანი რა იყო როგორ ფიქრობთ ამურჩევლის ის მაშინ არჩევანი იყო რომ ქართულო ეგრგოლაშაძე იყო სალომე ზურაბიშვილი მაგრამდე უნდა შეერჩია ხო პარტია თუ არის და ამურჩეველი თუ ყავს და მისაც თითვალისწინებს და ამავდროულად უნდა მანამდე უნდაერჩია ისეთი ადამიანები ვინც მის იდეებსად უფრო მეტად ასე ვთქვათ ის იქნებოდა შესაბამისობაში მოვიდოდა მის იდეებთან. ეს უკვე ამოგვივიდა ყელში ხო ჩვენც. ის იყო მარგველაშვილი აიჩიეს შეგვეშალაო, ის გურაბიშვილი აირჩიეს შეგვეშალაო. კვირიკაშვილი ჯერ ღმერთთან გამოაცხადეს და მე მეღალატეთ. gaharia ჯერ იყო სოფლიოში ნომერ პირველი მენეჯერი Covid-ის შედეგების დაძლევისა და მე მეღალატენ ანაძირალა გამოצאდა. ესე არ არის ხო? გასაგებია და ლევან როგორ ფიქრობთ პრეზიდენტი შეეძლო და თუ რა წავიდეს ოპოზიციაში. აი ამ შეხედრების ფონზე, როდესაც თუნდაც ქალი პოლიტიკოსები შემოიკრიბა, მათან შეხედრებს მართავს, ახლა მედიასთანაც მართავს შეხედრას კვირა, სხვათა შორის, მედიის წარმომადგენლებთან. აა ეს შეხედრა არ არის ამ შემოკრების საკითხში ევროპას უკავშირდება, მაგრამ გიჩნდებათ თქვენ რა შეიძლება ეს კვირაში შეიძლება წავიდეს და პოლიტიკური პარტია შექმნას ან რაღაცა პოლიტიკური გაერთიანება და ძა ამ ტენდენციებით იყөтება. უბრალოდ მე არ მეტება, ალბათობის ზალობესურაბიშვილი, გაი ამგვარი ქართული პოლიტიკოს twist და მეორე, საერთოდ საპარლამენტო დემოკრატიების ტრადიცია ესეთია, რომ საპარლამენტო რესპუბლიკის პრეზიდენტი ხელისუფლებიდან გასვლის შემდეგ ისევ რჩება პოლიტიკურ მოთამაშეს. ოღონდ არა პარტიულულ ზე, არამედ როგორც პრეზიდენტი ემერიტუსი გამოდის სიტყვით, თავის ღირებულებებს გასცოს. ასე რომ, ხალბატო, სურაბიშუს როცა აღარ იქნება პრეზიდენტი, უკვე აქვს ფუნქცია როგორც საქართველოს მეხუთე პრეზიდენტს. და მე მგონია, რომ არის საჭირო, რომ აი ამ პოლიტიკურ ბატალიებში უფრო გაეხოს, იმიტომ რომ, აი ცით მე მიყვარს ალობე ზურაბიშვილი ადამიანურად ძალიან და დიდ პატივსცემ არ მინდა რომ ამ პოლიტიკურ ველზე კავშირში აღმოჩნდეთ ისეთ ხალხთან რომელიც ჩვენი ქვეყნის პтребიარია და ქართველი თო სალომე ზურაბიშვილი თუ პოლიტიკაში წავიდა საქართველოს სახელმწიფოს პтребების მეტი პარტნიორი არ ეყოლება ოპოზიციაში იმიტომ რომ ვინ არიან იქ ვინარიან ხო ეს ნახი ციტლიძესთან ერთად უნდა გამოვიდე? და სხვა რამე და? ხო და ამისთვის არ მებეტება. კიდევ ერთი საკითხი რაღაცა დამოკლეს מחვილივით კიდია სალომე ზურუბეიშვილის წერ პრეზიდენტის ყოფილი პრეზიდენტის შეცqalების თემა. მე იმედი მაქვს რომ კალბატონი სალომე ზურაბიშვილი როგორც თავისი სიტყვის ერთგული ადამიანი ბოლომდე დარჩება თავის პოზიციაზე და შეასრულებს დაპირებას არა და არ ასოდეს. მით უმეტეს რომ ბატონი სააკაშვილი ძალიან კარგად გწნობს თავს და რეპროდუქციული ფუნქცია შენარჩუნებული აქვს და ყველაფერი. და ბოლოს ну ек ек вигілет кара და બોлос લેവલ აუცილებლтно devkitოთ ეს რა ახალგაზრდებთან გაქვთ ურთიერთობა ხო სტუდენტებთან საგანმანათლებლო პროცესში ჩართული ხართ რაღაცნაირად და ამ რამდენი დაინტერესებთ აი ეს თემები რაღაც ჩვენ ახლა საუბრობთ პროცესები რაც დღეს საქართველოშია რაღაცნაირად აი წინა დღეებში სტუმარი გვყავდა ძალიან საინტერესო ბატონი კოკი ალექსი მეცხრიშვილი რომელს ძალიან გულისტკევილი წაუპრობდა ზოგადად საგანმანათლებლო პროცესზე და ახალგაზრდებზე თქვა რომ სულ სხვა თაობაა დღეს და ცოტა სხვა იდეების მატარებლები რომლებიც აი ამ საფჯოთა წნეხის ქვეშ არ გაზრდილან და საერთოდ არ აქვთ აი ამ საფჯოთა ნოსტალგია და ამ მათ აი როგორია თქვენი დაკვირვება დღეს ბატონი გოგის მერე მე რა უნდა ვთქვა ბატონმა გოგიმ ზედითად ისათქმელი უკვე მოახსენა თქვენს რადიო მსმენელს ნამდვილად ძალიან ძვიმია ვითარება ბატონო გოგი, بثეთი სიტყვები თქვა მე უსმინა მაგ გადაცემას, რომ გემოვნება მოაქ განათლება. განათლება და განათლების სისტემა არის ჩაოფშიო და არის დაარყული. განათლება, როცა არ გაქვს ელემენტარული ცკი, ანუ რაც შეიძლება იმაში 2 საათი ისწავლო, ის 5 წლის განმავლობაში რო არა გაკნას სწავლე. ამას მიყვავართ კატასტროფულ შედეგებამდე. თან ამ ყველაფერს ემატება ეს რაღაც пост модерნული ვნება, რაც ჩვენ საჯარო ფიგურებს აქვთ, მაგალითად ლევან ბერძენიშს. აი ლევან პერცელიშის აქვე ნება, რომ ილია ჭავჭავაძეში დაინახოს არაოთ რა თქვის ავტორი, არამედ კარტის მოთამაშე. ხო, და ის გutzelteba მე სხვაებსაც, იმიტომ რომ ადამიანი ციგს არ ეკითხულობს და ციგის შინაარსი როა ინტერესებს ლევან ბერძენიშულის YouTube ვიდეოს უსმეს. და გონ მარტივად ცდილობენ, რომ რაღაცა ინფორმაცია მიიღონ. ეგ ერთი არ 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 მუშაობენ. მე ყველაზე არ ვაბობ, რა თქმა უნდა, მე ტენდენციას უსვავ ხაზს. არ მუშაობენ, მაგრამ ეს მარტო მათი ბრალი არ არის. სასკოლო სისტემაა ჩაობშია, უმაღლესი განათლების სისტემაა ჩაობშია, ლექტორები idiotები ყავთ, ბევრი და ბევრ უნივერსიტეტში და ამის მე როგორ შეიძლება ადამიანს მოтხოვო რომ კონდეს ბატონო გიქтворю რა თbilisi skamis იმას სინდრომს დავარქმევიო ლექტორებseits თქო 2002 წელს და სრულად ვიციარებ აი ამ ხედვასაც და ამ ყველაფერს ემატება ის საშინელება რაც მე ვთქვი რომ შოთა რუსთაველი კუდი იყო და თამარ მეფემ გაააგდო იმიტომ რომ ფული მოიპარა სახელმწიფო ხაზინიდან რომ რა ვიცი დავით გურამიშვილიში შარა იყო ვერ გაუწია ლეკებს ძინა მდეგობა და ასე მოყვება ყველა ავტორიტეტი ქვეყანაში არის ოლზე დასული ყოლა დიდი ადამიანი ვინც ყვავს იმათზე უბნებიან ჩვენს ახალთაობას რომ რა უჭირს მაგათ უამრავის სხვა ცოდوادს კონდათ ეს არის იბრალია ეს არის მიდგომა პოსტמודერნული მიდგომა რომ განადგურდეს ყველა ავტორიტეტი რომ არ არსებობდეს მსაბაცი პერსონა ამ საზოგადოებაში რო და ეს პოლიტიკა განათლებასთან დაკავშირებით როგორი უნდა იყოს სხვა და შორის ეხლა ყავს ჩვენ ძალიან აქტიური განათლების მინისტრი რა თქმა უნდა ხო მე მისი დიდი гранდიოზული ჰეგელიანური შესაძლებლობები არ წავს მაგრამ აქტიური კაცია და რაღაც იდეები აწუხებს მაგრამ ეს არ არის საკმარისი ამის ხედვა საჭირო და არც ამინისტრის ხედვა ჩანს და არც ქართული ოცნების ხედვა ჩანს ქართული ოცნების უკაცრავთ ქართული ოცნების განათლების პოლიტიკა არის ის რომ წინასაარჩევნოთ გაიზარდოს მასწავლებელთა ხelpase და მორჩა, იქში ნარში აღარავინ აღარ ჩადის. და ეს ფუნდამენტური ცვლილებები განათლებაში ჯერჯერობით არ ჩანს, როცა არც ჩანს ადამიანი, ვისაც ამაზე საუბარია რესურსს. ჩვენ ყოველას გვინდა საუბარიც არჩენო ბარიერზე, ოპოზიციის დაფინანსება როგორ იქნება, ვიოლა ფონკრამოდმა რა თქვა, ან რუსთაველის გამზირის მოწყობაზე, მაგრამ როგორი განათლების სისტემა გვინდა? ა და რას უნდა ემსახურებოდეს ის ამაზე არავის Ну ეს ძალიან ცელი თემა და გაგვიგზავდა სხვათა შორის საუბარი ჩვენი გადაცემა უკვე და სასწრულს მივახლო და დიდი მადლობა მინდა გithrat თქვენ დღევანდელი საინტერესო საუბრით. მსმენელ შევახსენებ რომ ლევან ლორткиფანიტი პოლიტოლოგი გახდა ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ჩვენ შეხვდებით მომდენო ხუჭაბათს ახალი სტუმრით ზუსტად ამ დროის 16 საათსა და 10 წუთზე დაიწყება ჩვენი გადაცემა. აუწყოთ გვისმინეთ და გვიყურეთ, გვიყურეთ ასევე Facebook გვერდზე. მე გემშვიდობებით მომდენო ხუჭაბათამდე საინფორმაციო გამოშვებას გითოვებთ ზურაბ თაურთან ერთად. დიდი მადლობა.